მოგესალმებით ძვირფას მეგობრებო, ეს გახლავთ გადაცემა წახნაგები და მე ვარ ამ გადაცემის წამყვანი ლევან ბერძენიშვილი. გადაცემაში რუბრიკები გვაქვს და ერთ-ერთი რუბრიკა ძველი რუბრიკა ჰაბენცუა ფატალიბელი, წიგნებს თავისი ბედი აქვთ და ამ შემთხვევაში ვილაპარაკეთ აი ამ წიგნზე, რომელსაც ნამდვილად აქვს თავისი ბედი და ბედისწერა, ეს არის ანა გრიგორიევნა დოსტოევსკაიას დაწერილი მოგონებები, რა თქმა უნდა, თავის გენიალურ მეუღლეზე ფიოდორ მიხაილოვიჩ დოსტოევსკიზე. დოსტოევსკის ყველაფერი ძვირფასია, ბუნებრივია, იმიტომ რომ ეს არის უდიდესი მწერალი, რომელმაც დიდი და ღრმა კვალი დააჩნია საერთოდ მსოფლიო ლიტერატურას, მაგრამ ამ წიგნის ფასი მაინც არაფერი არ არის, იმიტომ რომ ეს არის წიგნი დაწერილი, ახლა მე წარმოვიდგენია მსგავსი წიგნი რო ქონოდა ჩვენ, მაგალითად ვაჟებშაველას მეუღლეს რო დაეწერა ასეთი წიგნი. პირველ მეუღლეს სხვა შორის შეეძლო, მას უბრალოდ არ დასარდა და არ იყო ჩვენში ასეთი განწყობები და მოდა. მაგრამ უბრალოდ წარმოვიდგენია, იმიტომ რომ ეს ადამიანი ძალიან ახლოს იყო დოსტოევსკისთან. დოსტოევსკის ორი მეუღლე ჰყავდა. პირველი მეუღლე მოგეხსენებათ, იგი კატორღაში იყო, როდესაც გაიცნო ქალი, რომლის ქმარი ძალიან ეცოდებოდა, გვარად ისაევი იყო. ეს კაცი სვამდა, მოკვდა სმაში და დოსტოევსკიმ ქალი ცოლად მოიყვანა, ეს ფრანგი ქალი იყო, მაგრამ არ გამოვიდა მათი სიყვარულის ამბავი. ჯერ ერთი ბავშვები არ ეყოლათ, მე ეს ქალი ძიმეთ იყო ავად. მერე დოსტოევსკის ყავდა გერი, რომელიც ცოტა უტანები იყო. თუ გენიოსების შედარება შეიძლება, რა თქმა უნდა, კიდევ უკეთეს, ოდნა უკეთეს მდგომარეობაში იყო მაინც ბეთჰოვენი, რომელსაც ძმიშვილი ჰყავდა. ის მისი სისხლის და ხორცი მაინც იყო და მისი დედა ძალი მოგეხსენებათ ძალიან უყვარდა კომპოზიტორს. და ეს კიდევ გერი იყო, რომლის დედის გარდაცვალების მერე სისხლის გაშრობის მეტი არაფერი არ გაუკეთებია. საერთოდ წარმოუდგენლად უსაქმური, უზრდები, თავხედი იყო და საკმაოდ მოკრძალებულად ასახა მისი ეს თვისებები მისმა მთავარმა მოწინააღმდეგემ, იმიტომ რომ ეს იბრძოდა, ეს გერი იბრძოდა პირველობისთვის ოჯახში და ცდილობდა, რომ დოსტოევსკიზე გავლენა ქონოდა და ის ფულს არასოდეს არ ითხოვდა, ეს აყენებდა ამ საგეც გაცილებით უფრო მკაცრად, ანუ კი არ თხოვდა, არამედ მოსთხოვდა ხოლმე. და დოსტოევსკი რო აიღებდა მაგალითად 500 მანეთს ჰონორარს, აქედან 300 მას უნდა წაეღო. 200 წაიღებდა მისი რძალი, მოგეხსენება დოსტოევსკის ძმა გარდაეცვალა და ყველა მისი ვალი თავის თავზე აიღო. და აქ იყო ვალები არა მარტო ჟურნალის, არამედ კიდევ ის წამწყები იყო ძალიან უფროსი ძმები, როგორც ჩანს ასეთები არიან, ჩემიც ასეთი იყო, უსაშველოდ დიდი ოპტიმისტი ბიზნესში და მერე ძალიან სერიოზული პრობლემები დარჩა მის შემდეგ. და მიხაილი რო გარდაიცვალა, დოსტოევსკის საყვარელი ძმა იყო, ხო, უმცროსი ძმაც ყავდა, მაგრამ ეს ლოთი იყო და საპატრონო იყო მხოლოდ და უფროსი ძმა იყო ნამდვილი, ასე ვთქვათ, საყვარელი ძმა და ესენ სულ ერთად იყვნენ დოსტოევსკები, ძმები მიხეილი და ფიოდორი. და ფიოდორ მიხაილოვიჩ ძმა რომ მოუკვდა, მისი ვალები აიღო თავის თავზე, ძალმა ეს ჩათვალა, რომ ასეც უნდა იყოს და ამიტომ არც ძალი მუშაობდა, არც მისი შვილები, გარკვეული დროის განმავლობაში დოსტოევსკი ამ ხალხს არ ჩენდა. ნუ ძალი მასთან მაინც არ ცხოვრობდა და გერი მასთან ცხოვრობდა. და აი ასეთ მდგომარეობაში ჩვენ ამაზე გვილაპარაკია. დოსტოევსკი ჩავარდა უმძიმეს მდგომარეობაში, ვინმე სტელოვსკის გამოცემის გამო, რომელმაც დაუდო პირობა, რომ რაღაც პირობით აძლევდა სესხს და ამ პირობაში იყო, რომ 1 ნოემბრამდე უნდა ჩაებარებინა ახალი რომანი. დოსტოევსკი ვერ ასწლებდა, ამ დროს მუშაობდა დანაშაულზე და სასჟილზე, ახლა გასაგებია ამოდენა რომანს ვერ ჩაებარებდა. ლაპარაკი იყო დაახლოებით 7 ტაბახის ოდენობის წიგნზე, როგორიც შემდგომში აღმოჩნდა მისი დაწერილი მოთამაშე, ან მემორინე, როგორც ჩვენთან თარგმნეს, ერთ-ერთი თარგმანი გახლავთ. და დოსტოევსკის ამის დაწერა ძალიან გაუჭირდებოდა, დრო ძალიან ცოტა რჩებოდა, როდესაც მეგობრებმა, განსაკუთრებით კი მაიკოვმა, რომ ცნობილი რუსი
პოეტი იყო, თავის დროზე უფრო ცნობილი ვიდრე დღეს, მაგრამ საკმაოდ კარგი კაცი იყო, თუ დოსტოევსკის მეუღლის მოგონებებს დავეყნობით, შეუკვეთა, ურჩიეს, რომ აეყვანა სტენოგრაფისტი. სტენოგრაფიას ჰყავდა თავისი პროფესორი ოლხინი და ამ ოლხინს თხოვეს, რომ იქნებ ინმე შეგვირჩიო და მან შეურჩია. დოსტოევსკისთან ასე აღმოჩნდა ახალგაზრდა 20-ორდე წლის ქალი, საკმაოდ კარგი სტენოგრაფისტი, ანა გრიგორიევნა სნიტკინა. როგორც თვითონ ამბობს, ეს სნიტკინები ყოფილან სნიტკოები და მალოროსიიდან ვართო, ანუ უკრაინელი იყო წარმოშობით, მამა, ხოლო დედა იყო შვედი. ბოლომდე გამართულად რუსულად ლაპარაკობდა, აქცენტი ჰქონდა მძიმე შვედური. ასე რომ ეს ნახევრად ევროპელი ქალი 20 წლის, რომელიც იმ ეპოქის ქალების მსგავსად ოცნებობდა დამოუკიდებლობაზე, სამუშაოზე და საზოგადოებაში თავის გამოჩენაზე. ანუ ეს უკვე აღარ იყო ის თაობა, რომელიც ფიქრობდა მარტო გათხოვებაზე და მერე არაფრის კეთებაზე. ეს უკვე კანტიანელები იყვნენ იმ თვალსაზრისით, კანტი რომ ამბობდა, რომ ჩვენი რისკესი უნდა განათლდეს და უნდა იმუშაოს და არ უნდა იყოს ქმრის იმედს. მანამდე შოპენჰაუერი ამბობდა, რომ ყველა ქალსო აქვსო საიდუმლო ოცნება, გათხოვდეს, დაქვრივდეს და დახარჯოს ქმრის დატოვებული ქონება, გაფანტოს. რა თქმა უნდა, ზედაპირული წარმოდგენა ქალებზე, მაგრამ ძალიან ხშირ შემთხვევაში ასეც იყო ხოლმე. სნიტკინას სულ სხვა ოცნებები ჰქონდა და რომ გაიგო სამსახური ექნება და რომ გაიგო ვისთან შეიძლება ჰქონდეს სამსახური, საერთოდ გონება დაკარგა. რამდენიმე დღე არ უძინია, როგორც იხსენებს თვითონ. და ბოლოს და ბოლოს მოხვდა დოსტოევსკისთან. დოსტოევსკის უთქმას, რომ ამა და ამ საათზე მოვიდეს არც ადრე და არც გვიან. ეს მისი საყვარელი ფორმულა იყო დროის დანიშვნის დროს. ისე როგორც საქართველოში, რუსეთშიც დროს ეპყრობიან ძალიან პრივილულად და თავისუფლად, ეყნობოდნენ ყოველთვის და ახლაც მას ეყნობიან. პუტინსაც კი შეუძლია ნახევარი საათი დაიგვიანოს და პუტინთან ახლავინმა შეუძლია თუ არა დაიგვიანოს, ვერ გეტყვით. მაგრამ დოსტოევსკის უყვარდა სიზუსტე. საერთოდ ეს კაცი თავისი შემოქმედებით არ ტოვებს მოწესრიგებული კაცის შთაბეჭდილებას, იმიტომ მისი რომანები არაა მოწესრიგებული, მაგრამ ყოფილა თუ დაეჯერება მის მეუღლეს, ყოფილა მოწესრიგებული კაცი, უბრალოდ რომანებისთვის დრო არ ჰქონდა, რომ მოეცალა და ცოტა უფრო დაეხვეწა და ცოტა უფრო ეფიქრა მოსტატობაზე, ამიტომ სულის ყლილილი და სკანდალი უფრო ხშირია, ვიდრე დახვეწილი ლიტერატურა. რა თქმა უნდა, თურგენევიც და ტოლსტოიც მასზე უფრო დახვეწილად წერდნენ. დოსტოევსკი ამ დროს არის მწერალი ძველი სახელის და დიდების. მას აქვს მაგ დროს დაწერილი ისეთი წიგნები, როგორიც არის „საბრალო ხალხი“, „ბედნი ლუდი“, „კიდევ უნიჟნი ასკარბლონი“ და ასე შემდეგ. აი ამ დონის მწერალი, ანუ ძალიან კარგი რუსი მწერალია, პერსპექტიული. და ამ პერსპექტივაში შეიძლებოდა ყოფილიყო ისევ იმ დონის მელოდრამატული ან იუმორისტული, ამ ორივე სფეროში მშვენივრად მოღვაწეობდა რომანები, ძალიან სატირალი, ძალიან მძიმე, მაგრამ არა ის, რაც ჩვენ მივიღეთ ბოლოში. ბოლოს დოსტოევსკი მოიხსენება, დაწერა ხუთი რომანი, ხუთ წიგნეული, რომელსგანაც 4 მოხვდა მსოფლიოს ყველა დროის 100 წიგნში, რომელიც მწერლებმა შეარჩიეს. და არავინ დედამიწის ძულზე, თვით შექსპირიც კი 4 ნაწარმოებით იქ არ მოხვედრილა. შექსპირი, ტოლსტოი, კაფკა 3-3 ნაწარმოებით არიან წარმოდგენილი, დანარჩენები 2-2 და თითო-თითოთი და დოსტოევსკი 4. ესაა დანაშაული დასაჯელი, ეს არის რუნებრივია იდიოტი, ესა ეშმაკნი და ძმები კარამაზოვები. ხუთ წიგნეულში კიდე იყო მაწვილი, რომელსაც მე სიამოვნები შევიტანდი იმ 100 წიგნში. ეტყობა 5 ნამეტანი იყო და 4 კიდევ ასატანი. შეიძლება მაწვილს აკლია ცოტა ტრაგიზმი. მაწვილს შეიძლება აკლია სვიდრიგაილოვი ან სტავროგინი. ასეთი ტიპაჟი არ ყავს. და
შეიძლება ეს იყოს მისი ნაკლი, მაგრამ რეალურად ეს სერიოზული ნაკლი არა. ეს წიგნები ერთ დონეზეა დაწერილი. ეს მოხდა სწორედ იმიტომ, რომ დოსტოევსკიმ, ჩემი აზრით, რომ დოსტოევსკიმ აი ეს ქალი მოიყვანა ცოლად. ეს შემთხვევით მოხდა. კაცმა გამოიწერა სტენოგრაფისტი, რომელთან ერთად იმუშავა, მაგრამ ყარებია ლაპარაკი. და კარლი უსმამდა სწორ შეკითხვებს და დოსტოევსკი მას უყვებოდა ყველაზე უფრო საინტერესო რამეებს. ასეთ დროს დაახლოება ძალიან სწრაფად მოხდა და იმ ერთი თვის განმავლობაში, რაც მათ იმუშავეს, ბოლოს დამთავრდა იმით, რომ დოსტოევსკიმ წარმოიდგინა, ახლა ეს კარლი წავამდა, დამთავრდა თანამშრომლობა და უცებ მიხვდა, რომ არა, ასე არ შეიძლება. ერთი თვე იყო იმისთვის, რომ შეყვარებოდა, მაგრამ დოსტოევსკი 25 წლით უფროსი, 45 წლის იყო მაგ დროს, ქალი იყო 20 წლის და ბუნებრივია ვერ უთხრა პირდაპირ ცოლად გამყევია. ეს ყველაფერი ამ მოგონებების წიგში არის მოცემული. ეს მოგონებების წიგნი ახლახან გამოსცა გამომცემლობა არეტემ, ჩვენმა ერთ-ერთმა კარგმა გამომცემლობამ. თარგმანის ავტორი გახლავთ ნატელა ანა აბულაშვილი, რედაქტორი გიორგი კაკაბაძე და გამოცემლობის რედაქტორი ნატალია თუხარელი, გამოცემლები მარინა ნადარაია, მარინა ცხადაია გაცილებად. ეს გახლავთ გამოცემლობა პეგასი, 2017 წლის გამოცემა არის, 500 გვერდიანი მეტი წიგნია, საკმაოდ მოცულობითი, კარგი წიგნია, იმიტომ რომ იკითხება ერთი ამოსუნთქვით, როგორც ერთი კარგი რომანი. რა თქმა უნდა, ახლა ანა გრიგორიევნა დოსტოევსკაია, გვარი კი არ დოსტოევსკი, მაგრამ დოსტოევსკი არ არის ახლა, როგორც მთხრობელი, როგორც რომანისტი და სხვა. მაგრამ ის ისეთ რამეებს აღწერს, რომელიც მარტო მან იცის. საქმე ეს არის, რომ ამ ოჯახს ბედად ეწევა, ერთი ეს იყო ბედნიერი ოჯახი, სადაც დაიბადნენ და გაიზარდნენ ბავშვები. სადაც ასე ვთქვათ, დოსტოევსკიმ პირველად ნახა სიხარული და დადგა ისეთი წელიწადიც კი, როდესაც მას ვალი არ ჰქონდა ამ ქალის ხელში. რა ჩაიბარა ანა გრიგორიევნა დოსტოევსკამ ამ მწერლის სახით? ჯერთი ჩაიბარა კაცი, რომელსაც აწუხებდა ორი უმძიმესი დაავადება. ერთი ესაა ეპილეფსია და ყველა ნერვიულობის შემდეგ დოსტოევსკის ისე მარტოა, ხანდახან დღეში ორჯერაც კი. და ამის მერე იყო ძალიან ცუდად და საერთოდ უმძიმესი დაავადება ელექტრული ხასიათის და ახლავს, ასე ვთქვათ, რატომღაც სირცხვილისა და უხერხულობის გრძნობა, იმიტომ რომ რაღაც მომენტში, როგორც ჩანს, სიამოვნებას იწვევს და მერე არის უხერხულობა სწორედ იმის გამო, რომ რაღაც სიამოვნება არის და ეს სიამოვნება, როგორც ჩანს, სექსუალური ხასიათისა ან ახლოსაა და მოკლედ ისე იგი, ამის გამო ადამიანი თავს გზავნის და ფსიქოლოგიურად ძალიან ძიმელ ღეში აგდებს ყველას, ვინც. მაგრამ ის დაემართება არა მარტო უბრალო ადამიანებს. როგორც წესი, ეს ღმერთების დაავადება, ეს არის ალექსანდრე მაკედონელი, იულიუს კეისარი, ნაპოლეონი, დოსტოევსკი, დიდი სახელები. მე მყავდა მეგობარი, რომელსაც ჰქონდა ეს დაავადება და სახელდაგვარს არ ვიტყვი, მაგრამ დიდი სახელი იყო ესეც, ძალიან დიდი სახელი თავის დარგში. ერთ სიტყვით იმის თქმა მინდა, რომ დოსტოევსკის მეორე დაავადებაც ჰქონდა. ეს იყო მოთამაშე და ის იყო წყალწაღებული მოთამაშე. ის იყო ნამდვილი ლუდომანი და ძალიან სერიოზულად შემჯდარი იყო ეგრეთ წოდებულ რუსულ რულეტკაზე. და ვინაიდან რუსეთში ეს არ იყო, ამიტომ ეს ყველაფერი ხდებოდა უცხოეთში. ყოფილა შემთხვევა, როცა სახლში დაბრუნდა, სასტუმროში დაბრუნებულა საცრუების ამარა. ამიტომ შარვალის კიცა უგეთხა ცოლის კოლგოტკების მაგვარად წინდები წააგო. და ასეთი მოთამაშე იყო. ესე იგი, ამ ქალ და ჰქონდა ვალები. ამ ქალს უნდა მიეხედა კაცისთვის, რომელიც იყო დიდი შემოქმედი და უზარმაზარი მასალა ჰქონდა თავში და ამას კარნახობდა და მას უნდა მოესწრო, ეს ჩაეწერა სტენოგრაფიის სახით, მერე გაეშიფრა სახლში, გადაებეჭდა და მოეტანა დილას. დოსტოევსკის ეს უნდა წაეკითხა, გაესწორებინა და ახალი უნდა ეკარნახებინა. ასე მუშაობდნენ ისინი ერთი თვის განმავლობაში, ასე დაიწერა რომანი
მოთამაშე და მან მისცა მოსუნთქვის საშუალება, სხვა შორის იქ სტელოსკი ცუდად მოიქცა, გამოცემელი რაიონში წავიდა თითქოს, ისე იგი და დაიმალა და ქალმა მოიფიქრა ყველაფერი, როგორ უნდა გაეკეთებინა, ნოტარიუსი ჩართეს, პოლიცია ჩართეს და გადარჩნენ ამას, იმიტომ რომ ისეთი პირობა იყო, რომ თუ ვერ ჩააბარებდა დროზე, მაშინ დოსტოევსკის ყველა ნაწარმოების ავტორო უფლება გადადიოდა გამოცემლის ხელში და იღუპებოდა ეს კაცი, ისე რა დაღუპული იყო. ისედაც ხო გეუბნებით, იმდენი წურბელა ყავდა ნათესაობის სახით, რომ საერთოდ რათან ხა უნდა აეღო, რომ ყოფნოდა. გამოსავალი არ ჩანდა. პირველი დღეები, წლები, როცა გამოუტყდა სიყვარულში, ვერ უთხრა პირდაპირ გამოკევი ცოლათო და უთხრა, რომ ასეთი კაცი არსებობს და რომანს ყვება, რომელიც არარსებული რომანი იყო. ამ შესანიშნავი რომანი დაწერა საიმისოდ, ზეპირ რომანს უყვებოდა და ასე რო იყოს და ის ქალი რო იყოს ახალგაზრდა და ის რო იყოს უფროსი, რა მოხდებოდა. ქალმა იოლად გაშიფრა საქმე, ის არის ის, მასთან შეყვარებული მივიდა. მას უყვარდა დოსტოევსკი, ის იყო ეგრეთ წოდებული დღევანდელი ტერმინებით ფანკლუბის წარმომადგენელი იყო და დოსტოევსკის გიშდებოდა. მით უმეტეს, რომ გაირკვა, რომ ეს ძალიან თავისებურად ღია კაცია. სახლში მივიდა მასთან, მის მეგობრებთან გამოჩნდა, დაილაპარაკა, ყველას დაენახა. ყველამ დაინახა, რომ მოგრძალებული მორცხვი კაცია ეს, ამოდენად მსოფლიო გენიოსი. მორცხვი იქნებოდა, იმიტომ რომ არასოდეს ცხოვრებაში არ აუღია იმოდენა ჰონორარი, რომელსაც ლეონიდ ანდრეევი იღებდა, ხო, ტურგენევზე და ტოლსტოიზე და ამაზე ვილაპარაკოს, ისე 500-ს იღებდა. ეს იღებდა 150-ს. სულ ბოლოს, როდესაც გაირკვა, რომ მსოფლიო გენიოსია, ძმებ კარამაზოებში, ტაბახში, რომელსაც ამ ციხში ფურცელი ქვია, ფურცელში იღებდა 300 მანეთს. და ეს დიდი ფული იყო. Ну, დაახლოებით რო ხდებოდეთ ათახებზე ლაპარაკი, ვიტყვით, რომ ქალბატონ სნიტკინას სამუშაო, რომელიც მან აიღო, მთელი თვის განმავლობაში ჯოჯოხეთური შრომა, დაჯდა 50 მანეთი. 50 მანეთად იმუშავა. დოსტოევსკიმ, როდესაც ხელი და გული შესთავაზა, თავარი იყო, რა სიტყვა, ამ ქალის დედა, ეს კრივი იყო, ეს ყვარი ამას, არ ქალს არ ყავდა, შვედი ქალი იყო. ხედავდა ახლა, რომ რამდენი ასაკითრო უფროსი იყო, მაგრამ ჯერ ერთი იცოდა მის ქალიშვილს, რომ უყვარდა და მერე რაღაცნაირად ეტყობა, ესმოდა, რას ნიშნავს დოსტოევსკის სიდედრობა. ქონიათ ძალიან კარგი სიძე, სიდედრობა, როგორც ამასში გვარწმუნებს ანა მიტრიევნა. ანა გრიგორიევნა, რო კარგი ცოლი იყო და წინვალე ცოლი იყო, ამაში ჩვენ გვარწმუნებს ის, რომ ქორწინების მე-14 წლისთავზე დოსტოევსკი მას თავისი მთავარი ნაწარმოები, ძმები კარამაზოვები, მიუძღვნა. ასე არ ხდება ხოლმე, როგორც წესი, თავიდან უძღვნიან და მერე აღარ ახსოვთ ხოლმე. მაგ მომენტში, მაგ დროს ტოლსტოი თავის ცოლს უკვე აღარ ელაპარაკებოდა კაცმა, რომ თქვას. ძალიან ძნელია გენიოსის ცოლობა, მაგრამ ეს ქალი აღმოჩნდა იდეალური. მე ვთვლი, რომ არა აქვს უკანასკნელი როლი შესრულებული იმაში, როგორ და რანაირად წერდა დოსტოევსკი. იმიტომ რომ სულ თვალწინ მიდგას ვაჟა-ფშაველას მაგალითი, რომელმაც პირველი გენიალური ცოლის ხელში ალუდა ქეთელაური სტუმარ მასპინძელი და ბახტიროემ დაწერა და მეორე ცოლის ხელში მხოლოდ გველის მჭამელი, სადაც აშკარად მეუღლე გამოიყვანა და ისე უნებოდა, რომ გაანები ამ ჯღაბნას თავი და სხვა. მისი მეუღლე, ქალბატონი თამარი დიდებაშვილი, თბილისში რო ჩამოიყვანეს ვაჟა-ფშაველას დაკრძალვის დროს, გაოგნებული იყო, რომ ხალხი იცნობდა თურმე ვაჟა-ფშაველას. გაოგნებული იყო, რომ ვიღაცები თურმე თვლიდნენ, რომ ვაჟა-ფშაველა მნიშვნელოვანია. და თვითონ ასე არ თვლიდა არასოდეს, იმიტომ რომ ვაჟა-ფშაველა საშინელი გლეხი იყო, ცუდი გლეხი იყო, რა თქმა უნდა, ღარიბი. ბლოკნოტით და ფანქრით დადიოდა ანაში და გასაგები ახლა იქ რას იზამდა, ახლა რომ არ მოთოხნიდა და რომ დაწერდა. და ამ ქალს არაფრით არ უნდა და გაეგო, რომ თოხნაზე უფრო მნიშვნელოვანი რამე არსებობს ვაჟას. სხვა შორის ვაჟა-ფშაველა იყო
მეგონი ერთადერთი ვინც საქართველოში ძიმეთ განიცადა დოსტოევსკის სიკვდილი და დაწერა ამის შესახებ და დაარჩენებს ეს მეგონი შეუმჩნეველი დარჩათ ეს მოვლენა დოსტოევსკი და მისი სიკვდილი და მისი მნიშვნელობა თუმცა მერე მისი როლი დიდი იყო ბუნებრივია ჩვენს წერილობაზეც მოახდინა გავლენა როგორც ხო ეს ოჯახი შეიძლება ძალიან ადრე დანგრეულიყო, იმიტომ რომ ფინანსურად ვერაფერს ვერ უძლებდნენ. შემოსავალი შემოდიოდა თორემ ცოტას იხარჯებოდა, ნაცავს ყველაფერი მიქონდათ, ცოლს ებძოდნენ ღიად. ის არ მოწონდა არც ძალს, არც დოსტოევსკის გერს და პირდაპირ ეუმებოდნენ ხოლმე. დოსტოევსკის დასანახავად თბილად ექცეოდნენ, დოსტოევსკის გარეშე სულ ემუქრებოდნენ, შენ აქედან გავარდები. შენ ვერიზამ, მე ასე ვეტყვი, ისე ვიზამ, ასე და ასე შემდეგ. და დოსტოევსკი ეჭვიანი კაცი იყო და ამაზეც ითამაშა მისმა გერმა ამ გზნობაზეც. მაგრამ ხო იცით, ქართული ანდაზა მოვიდა ასე თქვა, დახტა ქვა. კდე დახტა, კდე, იმიტომ რომ დედა როგორც გითხარით, შვედი ყავდა და ამ შვედებთან ძნელია როგორც ჩანს საუბარი, უხერხემლო, უმუშევარი უნიჭო და უზრდელი რუსი ბავშვისგან. რომელიც დოსტოევსკის ახლოს ყავდა მხოლოდ იმიტომ, რომ იქნებ მისი ხასიათის ჩამოყალიბებაში მივიღო მონაწილეობა. დოსტოევსკი ეს ამოდენამ წელა საკმაოდ გულუპრილო იყო ადამიანებთან. როდესაც მისი ძმა გარდაიცვალა და მან თქვა, რომ ამის ვალებს მე ვიღებ ჩემ თავზე, ძალიან ბევრი ვინმე მოვიდა და თქვა ეს, რომ ჩვენ არა გვაქვს ხელთ ახალდი არაფერი, მაგრამ შენ ძმა ჩემი ვალი ქონდა. და ასახელებდა რაღაც ახალს და ეს იმწუთას თამასუკს უწევდა, რომ კი ბატონო, აი ქახალდი და ოღონდ ახლა იმწუთას არ მომთხოვდა ყველაფერს გადახდი. იყო მერე შემთხვევები, როდესაც იპოვეს, რომ გადახდილი იყო და რომ არ არსებობდა ეს ვალი და სხვა, მაგრამ არავის არაფრის არ შეცვენია. საკმაოდ გულუპრილო იყო ერთი შემთხვევა, როდესაც ვიღაცა ფრალი გამოეკიდა ქუჩაში და ქვა ჩაარტყა. რაზეც მოვარდა პოლიცია და ახსაკმე აღიძრა სხვა დოსტოევსკი არ უჩიოდა მაგრამ იმათ ხულიგნობისთვის და საზოგადოებრივი თავშეკლის ადგილში დებოში ის მაინც დააპატიმრეს და დააჯარიმეს საბოლოოდ 11 მაინტი და დოსტოევსკი მას 11 მაინტი გადაუხადა ასეთი კაცი იყო თუ დაეჯერება მის მეუღლეს და მე მგონი უნდა დაუჯეროთ კიდევ მე კიდე ვიცი ასეთი ადამიანი სოფლიო ლიტერატურაში მართალია ეგ რაღაცით სვანაერად იხსნება ეს, მაგრამ ასეთივე კეთილი, უკიდეგანოდ კეთილი კაცი იყო მარსელ პრუსტი. და საკმაოდ ანგარიშიანები იყვნენ, სხვები აღარ მინდა ვილაპარაკო, ახლა დიკენსი როგორი იყო და ბალზაკი დაახლოებით ვიცით, მე მგონი ჯიბიდან ვერ გააგდებინებდა ვერა კაპიკს, დოსტოევსკი ძალიან გულუხვი იყო, რაც ძალიან რუსულითვისები არის, რაც მარტელი მარტელია. და მერე, როდესაც მეფემ დაუბრუნა აზნაურობა, ის მეფე ისე შეუყვარდა, რომ ალექსანდრე მეორე, რომ თავდასხმა, რომ მოხდა ალექსანდრე მეორეზე, ეს იყო როგორც ჩანს ყველაზე დიდი შოკი იმ კაცის ცხოვრებაში, რომელსაც ბოლოსდებულად დახვრეტა ჰქონდა გამოტანილი და უნდა მოეკლათ ამაზე მეტი შოკიც, მაგრამ უფრო დიდი კარაკოზოვი რო კლავდა ალექსანდრე მეორეს, ეს კარგად დაიმახსოვრა და მთელი გვარი გამოიყვანა საგვარეულო კარამაზოვების, ეს კარაკოზოვების გავლენა და მას უნდოდა რომ დაეწერა ბოლოს და ბოლოს რომანი იმაზე, ალიოშა როგორ გახდებოდა ყველაზე სუფთა, ყველაზე წმინდა, ყველაზე კარგი კაცი, რომელსაც თავის საკუთარი შვილის სახელი დაარქვა ბიჭის, რომელსაც გიჟდეო რომ ეს გარდაეცვალა. დოსტოევსკიმ ორი შვილის სიკვდილი ნახა და უმძიმესად გადაიტანა, განსაკუთრებით მძიმე იყო პირველი შვილის სონიას სიკვდილი, რომელსაც სონია დაერქვა, სონია მარმელადოვას ხატვით, რომელიც შვეიცარიაში მოხდა და გამოიწვია სიკვდილი ექიმების უგულობა და საერთოდ ადგილობრივების უგულისყურო დამოკიდებულებამ, რომელიც ბოლოს დამთავრდა იმით, რომ როტიროდა დოსტოევსკი და მისი მეუღლე, მეზობლებმა უთხრეს, რომ ნუ ტირი ხართ, ნერვები გვეშლება და ხასიათი გვიფუჭდება. და შოკში იყო, რომ არატირეს საკუთარი შვილი და შვეიცარიელებს ძალიან ძიმე აზრები ჩამოუყალიბდა.
საერთოდ მინდა გითხრათ, რომ ეს ციგნი რომ არ ყოფილიყო, ჩვენ ძალიან ბევრი რამ არ გვეცოდნებოდა. უპირველეს ყოვლისა არ გვეცოდნებოდა, როგორ უნდა გაგრძელებულიყო და როგორ უნდა დამთავრებულიყო ძმები კარამაზოვები, იმიტომ რომ აქ არის უდიდესი მოწმობა არის დოსტოევსკის ცოლმა ზეპირატიცის ყველაფერი რა უნდა მოხდარიყო ამ რომანში და როგორ უნდა განვითარებულიყო. მერე ჩვენ არ გვეცოდინებოდა ის შემთხვევა, როდესაც დოსტოევსკი და ტოლსტოი ერთ დარბაზში აღმოჩნდნენ და ცუდმა კაცმა იმის მაგვირად თუ ისტორიაში შესულიყო იმით, რომ შეახვედრა ეს ორი გენიოსი ერთმანეთს, ისტორიაში გზა გაიკვალა, სტრახოვი იყო მისი გვარი იმით, რომ არ შეახვედრა ეს ადამიანები. რაზეც საყვედური მიიღო როგორც ტოლსტოისგან, ისე დოსტოევსკისგან და მერე მოყვა ამას საზოგადოებრივი საყვედურის. მას ეს იმდენად არ მოეწონა, რომ მერე და მერე დოსტოევსკის ბიოგრაფია დაწერა და თქვა, რომ ეს იყო საზღადი კაცი და რაღაცა წრუმანი ცუდი რამეები ლაპარაკა დოსტოევსკიზე, რაც არ შეეფერებ, არ შეესატყვისებოდა სინამდვილეს. განსაკუთრებით ბრალდებდნენ, რომ რაღაცა უგარყვნილესი რაღაცა დაწერა, იგულისხმება თავი უჭიხანა ტიხონთან, რომელიც არის ეშმაკნის შემადგენელი ნაწილი და სტავროგინის ხასიათს და თვისებებს ძალნის ბავშვის ბავშვთან სექსზე არის ლაპარაკი და ბავშვის თვითმკვლელობაზე, რომელიც დოსტოევსკის გარყვნილებასაც ჩანდა, მაგ მე ვერ გეტყვით, მეგონი პერსონაჟის გარყვნილება ჩანდა და ეს არის ერთ-ერთი უდიდესი ფურცელი საერთოდ მსოფლიო ლიტერატურაში. თუ მაინდამაინც სტრახოვს ან ვინმე საინტერესებს, მაგ ძალის იქ არავის არაფერი არ დაუწერია. დოსტოევსკის მოხსენება ძალიან სერიოზული მეგობრობა შეეძლო. დიდხანს მეგობრობდა ნეკროსოვთან. მერე გაუფუჭდათ მეგობრობა, ბოლოს ისევ დაუმეგობრდა. დიდი მეგობრობა ჰქონდა მაიკოვთან, მას მეგობრობა შეეძლო. ტოლსტოი და დოსტოევსკი მართალია არ შეხვედრენ არასოდეს, მაგრამ დოსტოევსკი რომ მოკვდა ტოლსტოიმ თქვა, მეგობარი მომიკვდაო, რომელიც არ ყავდა ნანახი და შემდეგ ქალბატონი დოსტოევსკაია, ფიოდორ დოსტოევსკის ქვრივი შეხვდა ტოლსტოის და ისეთი კარგი შთაბეჭდილება მოახდინეს ერთმანეთზე, ამ ქალმა დაიფიცა, რომ მეტი აღარ შეხვდებოდა, რომ არ გაფუჭებულიყო ეს წარმოდგენები. ასევე კეთილად მოიხსენია ტოლსტოის მეუღლე, რომელიც ჯერ კიდევ, ასე ვთქვათ, არ იყო ისეთ მძიმე კონფლიქტში თავის ქმართან. 14 წელი აჩუქა, 14 წლის ბედნიერება აჩუქა ამ ქალმა დოსტოევსკის, დოსტოევსკის სიტყვები. და ამ ბედნიერების უკან დგას ის ხუთი დიდი რომანი, რომელიც სწორედ ამ წლებში დაწერა დოსტოევსკი. ჩვენად გვაქვს სხვა მასალა იმაზე, თუ როგორ და რანაერად დადიოდნენ უცხოეთში. უცხოეთში წასვლა იყო პირველი ხსნა დოსტოევსკისა და ესაა წიგნი, რომლის მიხედვით ადამიანმა შეიძლება გაიგოს, როგორ შეიძლება განკურნო კაცი თამაშის მიდრეკილებისგან, ლუდომანიისგან, ისე რომ არაუგრძელო თამაში პირიქით, ისე რომ წაახალისო რომ ითამაშოს. დოსტოევსკაიას როგორ ჩანს ჰქონდა განსაკუთრებული ფსიქოლოგიური ზეგავლენის უნარი, მან მენეჯმენტში ჩასვა ეს თამაშები. და როცა დოსტოევსკი ცუდად იყო, და როცა დოსტოევსკის არ მიუდოდა წერა, არ მიდიოდა, არ ვერ წერდა, ან დაწერდა 11-15 ტაბახს, გადააგდებდა. უცხოეთიდან ხელნაწერები ვერ წამოიღეს, იმიტომ იცოდნენ, რომ გზაში დახვდებოდნენ, იმიტომ დოსტოევსკი მოიხსენება, სახელმწიფო დამნაშავე იყო, კატორღელი იყო და ამის მერე მთელი ცხოვრება დაკვირვების ქვეშ იყო. ეს ყველაზე ლოიალური კაცი, რომელიც ღელავდა მეფეს რამე არ მოუვიდესო, მეფის ოხრანკას ყავდა აყვანილი მთავარ დამნაშავე და სულ ჭკლეკნენ და სულ ამბავშენ და უცხოეთიდან ხელნაწერები არასოდეს არ წამოუღიათ, იმიტომ იცოდნენ, რომ ამის გამო გააჩერებდნენ და შეიძლება დაეპატიმრებინათ კიდევაც. და შესაბამისად მას შეეძლო გაემეტებინა, მას დაუკარგავს ხელნაწერები, მას გაუნადგურებია ხელნაწერები და ასეთ დროს, როდესაც იგი ვერ წერდა, მეუღლე ურჩევდა ხოლმე, რომ წასულიყო მაგალითად ვისბადენში, ან ბადენში და ეთამაშა ეს თავისი წეული
ბულეთკა. სანამ თვითონ დოსტოევსკიმ არ მოიტანა ერთ ჩვენიერ დღეს ამბავი, რომ მან დაამთავრა ეს თამაშები და იგი მიხვდა, ჩაწვდა, რომ მეც აღარ ვითამაშებ და მართლაც მეტი არ ვთამაშია. ეს ყველაფერი გააკეთა მისმა მეუღლემ, იმის ნაცვლად ასაც სხვა რას იზამდა, ხო ვიცით, რომ შენ თამაშობ, შენ ფულს კარგავ, ფული გჭირდება და ასე შემდეგ. ეს ლაპარაკი არასოდეს არ ყოფილა. პირიქით, ფულს აბარებდა ცოლს, როგორც ყველა კეთილი რუსი და მე ეხვეწებოდა ცოლს, ბუნებრივია, მაგრამ ეს ქალი სათამაშოდ ფულს აძლევდა. ეს ისე ლამაზათა აღწერილი, რომ გეგონებათ, ფსიქოლოგიის სპეციალისტი გელაპარაკებათ, ჩვეულებრივი გოგო იყო სტენოგრაფიის გარდა, არაფერი არ ჰქონდა ნასწავლი, მას არც უმაღლესი განათლება ჰქონდა და არც დოსტოევსკის დონის გამგები იყო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, ის გულწრფელად ყვება, რომ როდესაც დოსტოევსკიმ დაწერა თავი, რომელსაც ქვია დიდი ინკვიზიტორი ან დიადი ინკვიზიტორი, მან წაუკითხა ეს მეგობრებს, იმიტომ რომ საეჭვო და ძალიან მნიშვნელოვანი თავია და მან წაუკითხა ეს ანა გრიგორიევნასაც, მაგრამ ანა გრიგორიევნა თქვა ვერ გავიგეო. მაშინ დოსტოევსკი თითებზე აუხსნა რა და როგორ იგულისხმებოდა და მეუღლემ უთხრა მაინც ვერ გავიგეო. იმიტომ რომ როგორ ჩანს ის არასოდეს არ დებდა თავს იმაზე რომ დოსტოევსკის მეუღლე რახან იყო, ამიტომ დოსტოევსკის ტოლი ინტელექტუალი და გენიოსი იყო. ასე არასოდეს არ ყოფილა, მაგრამ ამ ქალს თვითონ ჰქონდა ხასიათი ისეთი, რომ იგი განსაკუთრებული და გამორჩეული იყო. სამწუხაროდ იგი მეუღლე კი ლავრაში დაკრძალა, მოიხსენა რომ დოსტოევსკი ძალიან კარგ, ასე ვთქვათ, ალექსანდრე ნეველის ლავრაშია დაკრძალული, ძალიან კარგი, ნუ საპატიო, პრესტიჟული სასაფლაო აქვს, ახლა რუსებს პანთეონი არ აქვთ, მაგრამ ეს ლავრა ძალიან სერიოზულ ადგილად ითვლება, ისე როგორც ნოვოდევიჩევის სასაფლაო, ორივე განქონდა შანსი, მაგრამ ამათ რო იფიქრეს, რომ იქნებ რაღაცა ფული გაეკეთებინათ, ლავრამ უფასოდ შესთავაზა და ამიტომ არის დაკრძალული არა იქ, სადაც დაიბადა მოსკოვში, არამედ პეტერბურგში. და თვითონ ანა გრიგორიევნა ცდილობდა, რომ მაგ დროს რამენაირად პეტერბურგში ყოფილიყო, თუმცა სიკვდილი დააპირა, ეს იყო 1918 წელი. მაგრამ იგი აღმოჩნდა ყირიმში და იალტის მახლობლად გარდაიცვალა და იქვე დაიკრძალა. ამის მერე 50 წელი გახდა საჭირო, რომ მის ოჯახს და დოსტოევსკის ყავს შთამომავლობა. ახლაც არსებობს ფიოდორ დოსტოევსკი ასეთი კაცი, შვილიშვილის შვილია. აყავს შთამომავლობა, რომელმაც იზრუნა და 1968 წელს ქალბატონი სნიტკინა დოსტოევსკა გადაასვენეს პეტერბურგში. ასე რომ მე ყველას, ვისაც აინტერესებს დოსტოევსკის შემოქმედება, საერთოდ ორ წიგს ურჩევთ ხოლმე დოსტოევსკისთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი წიგნია დაწერილი, მაგრამ ურჩევთ, როგორც წესი, ესა ბახტინი, დოსტოევსკის პოეტური სამყარო, სადაც ის ლაპარაკობს პოლიფონიურ რომანებზე და ქართულ მუსიკაზეც, ხალხურზე. და ეს წიგნი ანა გრიგორიევნას დაწერილი, იმიტომ არც ერთი ბიოგრაფია ახლოსაც არ მივა ამასთან. აქ არის ისეთ კონტაქტზე ლაპარაკი, რომელიც მხოლოდ ძალიან ახლობელ ადამიანებს შეიძლება ყოფილიყო. ეს იყო უტრტვინველი ოჯახი, სადაც მხოლოდ ორჯერ იყო სერიოზული სკანდალი. პირველი, როდესაც თვითონ ანა დოსტოევსკა სახუმაროდ წერილი მისწერა ანონიმური დოსტოევსკის თვითონ მისი ცოლი რაღაცა და იმან მედალიონი ჩამოგლიჯა, იქნებოდა რომ იქ იქნებოდა რაღაც საშინელი სურათები და აღმოაჩინა თავისი და თავისი შვილის პორტრეტი, აბა რა ეკნებოდა ანა. დოსტოევსკიმ სიკვდილის წინ მეუღლეს უთხრა, რომ მას არათუ არ უღალატია მისთვის, არამედ არც კი უფიქრია ამაზე. იმ ადამიანისთვის, ვისაც ამბობდა, რომ ძალიან მე ქალთანე და ასეთი და ისეთი იყო, რა თქმა უნდა, ეს აღიარება ძალიან ძვირფასია და მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ეს ალბათ ასეც იყო. ქალებს ეძებენ ისინი, ვინც მათ ვერ პოულობენ, თორედ თუ ასეთი მეუღლე ყავს, ალბათ მერე საძებნელი არაფერია. ასე რომ აქ უნდა დავსვათ კითხვა, ვინ როგორი იყო და ვინ ვის რას ეძებდა.
რუსულ ლიტერატურაში ეს ძალიან ბევრი ვინმე შეეხება, ტოლსტოის მეუღლიდან დაწყებული, პუშკინით დამთავრებული და კიდე ბევრი სხვა ამბით, მაგრამ დოსტოევსკის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ნამდვილი ერთგულება და უზარმაზარი წვლილი იმისა, რომ ჩვენ ასეთი მწერალი დაგვჭამ სოფლიოს. მე მგონი ეს ყველაფერი ამ ქალმაც გააკეთა.